რაც ეხა მახსოვს მე ხა ბერას გარშემო აგორებული სიტუაცია ვირაც ამ ბავშ საკადრეს დაუწერეს შეურაცხყოფა მიაყენეს და რეგნობაზე დასცინეშ. ნუ რა ვიცი, ხო? აი ეს ყველაფერი ხო, იყო ეს ტყვია, ხო არ მომთარა ეს ყველაფერი, რომ ამ ბავშ, რაღაცა, ნუ სერიოზულად შეიძლება ნერვები მოეშალა და ნუ ვიღაცა ეხა, კი, ლაპარაკი-ლაპარაკისთვის იქ, გოდი-გოდი მაგაც, მაგრამ ამას უნდა ერთ რაღაცას უნდა შევეხო, მე უნდა ვთქვა, აუჩილებlat, რა. ყველა შემთხვევაში საძარალებული. მართალია, მე ხა დღეს ეხა გამოაფצხwes ეს რაღაცა, რა ქვია ეს, რომ აი ისა რა ქვია შეიაგინე ბერას ესეთი ის ჩამოაყალიბეს ვითომ აი სლოგანია სლოგანია რა და გესმის შენ სადა ვართ მისულები დაი პირდაპირ მინდა მოუწოდო მე კი ხა ძალიან დიდი 23 წელია დაახლოებით 22-23 წელია რომ ამ ოჯახთან ურთიერთობა არ მქონია, მაგრამ ჩვენთვის ეკა არის ძალიან ძირფასი ადამიანი, ჩემი ოჯახის წევრია რა. ჩემი ოჯახის წევრია, პირდაპირ ვიძახი რა და ამ სიტუაციას გააგრძელებთ და გეოვნებით რა, არაფერს არ მოვერიდები, არ ციხეში ჩადი, წასვას და არ არანაირ სროგზე უკან დამხევი არა ვარ რა. მიუჭდები იმ მელიას რა, თუ ძალიან გაინტერესებს და ერთ იქხრას, რომელიც საქართველოსთვის ბრძოლობს რა და გეუნებით მე თქვენ ამოგაძროთ, აი ناسკების პირიდან რა თუ შეეხებით კონკრეტულად ოჯახს და პიროვნულად და პირად ოჯახურ იმაში იმას იზავთ რა მე კი გასაგებია მე ჩემზე უფრო დიდი ნაკენი შეიძლება არავინ არ იყოს ბიძინა ივანიშვილი ზა რა როიწოდეთ რა და მეც მქონია ძალიან მაგარი ურთიერთობა ამ კაცთან და ერთ დღეს დამთავრდა ეს ურთიერთობა რა დამთავრდა იმიტომ რომ ეთქობა რაღაცნაირად მე არ ვიცი კონკრეტულ ადამიანზე მithქრა რომ რაღაცა უльтиმათუმის პირდაპირ ვიზახი პირველად ვიზახი ამას რომ ან ის უნდა ყოფილი იყო აირჩიო ან მე ან ისო და მე ის ავირჩიე და იმის მერე დამთავრდა ჩვენი ამბავი მაგრამ ეს იმას არნიშნავს ჩვენ 23 წელია რომ ამ ოჯახთან ურთიერთობა არ მქონია რომ ეს მე რაღაცნაირად ან ამათ ვაკნინებ ან გაკეთებულ საქმეებს ვაკნინებ რა რაღაცა რა აიმიტომ რომ არა ვარ პირველ რიგში უმადური და ეს არស្ნიშნავს თქვენ წარმოედგინეთ და დაიყვანეთ ეს პროცესი რომ შეაგინე ბერას გახადეთ ესე იგი ესე იგი პერფორმანსი შვილიშლებამდე მივავთ. აი ესე თუ გაგზეთ